ახალგაზრდული ძალა ამ სახელწოდების მოძრაობა დაფუძნდა ცოტა ხნის წინ. ის სრულად დაკომპლექტებული ახალგაზრდები თვალიდან იგეგმება რეგიონებში გასვლაც. მოძრაობის მიზანია რეჟიმის წინააღმდეგ აქტიური ქმედებები. მიაჩნიათ, რომ ამ პროტესტის წინაფლანგზე ახალგაზრდები არიან და ისინი თავის წვლილს შეიტანენ ოლიგარქის პარტიის დამარცხებაში. დღეს დავაფუძნეთ მოძრაობა ახალგაზრდული ძალა, ეს პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც არის დაკომპლექტებული ახალგაზრდებით სრულიად. სწორედ ეს არის ჩვენი მიზანიც, რომ პოლიტიკაში შემოვიდეს რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა და ახალი სახე, სუფთა ხელებით, იმიტომ რომ ამას ყოველთვის ვამბობდი, რომ საზოგადოებას დავუმტკიცოთ, რომ სინამდვილეში პოლიტიკა სულაც არ არის ბინძური საქმე, რომ პოლიტიკას ბინძურს ხდიან ის ადამიანები, რომლებიც ამ საქმეს ბინძურად ემსახურებიან. რაც შეეხება ხვალიდან რეგიონებში გასვლის საკითხს, კი, ხვალ ვიწყებთ აჭარიდან, ვხდებით ახალგაზრდებს რამდენიმე ქალაქში, შემდეგ იმერეთი, თბილისი და ასე შემდეგ. ამიტომ კი ვიწყებთ აქტიურ კამპანიას ახალგაზრდებთან შეხვედრას, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა შემოგვიერთდეს ჩვენ. რაც შეეხება პოლიტიკური პარტიის რეგისტრაციის საკითხს, არაფერი არ არის გამორიცხული, ჯერჯერობით აღნიშნულისთვის ამ წუთისთვის არ ვემზადებით, არ ვართ დარეგისტრირებული პოლიტიკურ პარტიად, თუმცა სამომავლოდ ამას არ გამოვრიცხავთ. რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვანს არის ის, რომ ის მდგომარეობა რაც დღეს ქვეყანაში არის, ის დაძაბული ვითარება, რომელიც ქვეყანაში არის, განიმუხტოს და უერთებით ცხადია მოთხოვნებს, ხელახალ არჩევნებს, იმ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას, რომელიც დღეს უკანონო ტყვეობაში არიან. ამიტომ ის საერთო მოთხოვნები, რომლის გარშემოც არიან დღეს რუსაველის გამზირზე შეკრებილი მოქალაქეები, სრულიად ვიზიარებთ და ვართ მათ გვერდით. ჩვენ სხვათა შორის ვესაუბრებით რამდენიმე სამოქალაქო აქტივისტს, მათ შორის ცნობილ სამოქალაქო აქტივისტებსაც, რომელსაც ყველა ძალიან კარგად იცნობთ. ამიტომ სამომავლოდ არის გამორიცხული, რომ ვითანამშრომლოთ, უпростоც შემოგვიერთდნენ ეს ადამიანები. რაც შეეხება ამ წუთას დაკომპლექტებული გვაქვს სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტებით, რომელსაც იცნობთ ან არ იცნობთ და მომავალში უფრო კარგად გაიცნობთ. ამიტომ ჩემი მიზანი სწორედ ეს იყო, რომ ახალი სახეები რაც შეიძლება მეტი ყოფილიყო და გამიცნოთ თქვენთვის. თუ გადაწყდება, რომ საჭიროება იქნება იმის, რომ ჩვენ დავრეგისტრიროთ პოლიტიკურ პარტიად ან ვითანამშრომლოთ ვინმესთან ან ასე შემდეგ, ცხადია აუცილებლად გაცნობთ ამასთან დაკავშირებით. თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ ამას არ ვაპირებთ და არც დავრეგისტრირებულ ვართ აქამდე. ახალგაზრდული ძალა არის კიდევ ერთი სიახლე ქართულ პოლიტიკაში. რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა. ახალგაზრდული ძალა არის კიდევ ერთი სიახლე ქართულ პოლიტიკაში და ძალიან მნიშვნელოვანია ყველას ესმოდეს ახალგაზრდების როლისა და ჩართულობის მიზანი პოლიტიკაში. ეს გუნდი ზუსტად ამას ემსახურება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა შემოვიდეს პოლიტიკაში და რა თქმა უნდა გახდეს ჩვენი გუნდის წევრი. საზოგადოება თავად იხილავს და დაინახავს ყველა თუ როგორი არის ახალგაზრდული მიდგომები და როგორ კეთდება პოლიტიკა სუფთა ხელებით.